სახელი და მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენ თან არც ღმერთმა დაგვის ღმერთმა გადახავდეს კურთხება წყალობა მადლი და სიკეთე ღმერთმა არ მოგავდეს პირველში გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს დღეს ძალიან დიდი დღე არის ჩვენი ერისთვის ჩვენი ქვეყნის დღეს არის წმინდა გრიგოლ ხანძთელის და მისი მოწაფეების ცნობის დღე გრიგოლ ხანძთელის რომელმაც საიამოთ მაისი დამსახურება რომ მეთორმეტე საუკუნსა გავწყდა ქართველი ერი მისი დამსახურება დავით აღმაშენებელი მისი დამსახურება თელის თუ დღეშორი ქართველები ვართ ეს არის პირდაპირ მნიშვნელობით წმინდა გრიგოლ ხანძთელის დამსახურება სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ამ უდიდეს წმინდას თაყვანს ისე არცერ პატივს ისე არცერ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება სკის სკოლაში ვასწავლდნენ გრიგოლ ხანძთელის სკოლას მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება მის სკოლებზე წაკითხული არ ჰქონდეს ძალიან ბევრი ოჯახი სადაც ალბათ მისი ხატი არ იქნებოდა ვერ ექნებოდა მისი ხატი დასახლში აძლევია სადაც მისი ხატები არ არის ეს სამწუხარო რეალობის შეხედო რომ ეს იმდენად დიდი წმინდანია და ჩვენი ქვეყნის ეს იმდენად მნიშვნელოვანი წმინდანია რომ როარ ყოფილიყო გრიგოლ ხანძთელი ჩვენი ქვეყანა არ იქნებოდა აი წარმოიდგინე რაც მოციქულებმა დააკეთეს მოციქულების შემოვიდა საქართველოში და მოაქციეს ძირითადად ქრისტიანობაზე მე წმინდანიმ ისე თავიდან განაახლა საქმეობა და ისე თავიდან მოაქცია ძირითადად და ისე ახლა საქმეობა შემოვიდა წმინდანო მე 300-ული მამა შემოვიდა და მათმელის მონასტრები და წინ დააარსეს და ამ ყველაფრის შემდეგ მე მოვიდა უდიდესი მამა გრიგოლ ხანძთელი რომელმაც აი თავიდან ყველაფერი განაახლა ტიპიკონურად სწავლების მიხედვით აღორძინა და ააყავა თელი ჩვენი ქვეყანა და უბრალოდ ქვეყნის გაერთიანება და გამთლიანება დაიწყო გრიგოლ ხანძთელმა და მის მან განაპირობა რომ მისმა მოღვაწეობამ განაპირობა ეს ქვეყანა გამთლიანება რომ მაშინ ერთ ქვეყანა გამთლიანებული არის და მან მისმა ლოცვამ და მისი მოწაფეების ლოცვამ ქვეყანა გამთლიანა და ერის შეკრა ერთად ეს ძალიან დიდი წმინდანი არის. ჩვენ ყველას უნდა გახსოვდეს ჩვენი წარსული. ჩვენ საიდან მოდივართ, ვინ ვართ, რა ჯიშის და რა ხალხი ვართ, აი მისი შვილები ვართ, ეს ყველა უნდა ყველას უნდა გახსოვდეს. რამდენი სისხლია დაბრული ამ ქვეყნისათვის. მართლმადიდებლობის გამო, ქრისტიანობის გამო, როგორი ერი ვართ, რა ზონების ერი ვართ, როგორი შეხედულებები გვაქვს, რა მოგწონს ქართველებს და რა არ მოგწონს ქართველებს. რა არის დღეს ჩვენთვის მისაღები და რა არის დღეს ჩვენთვის მისაღები. მე როგორც ვაკურდები ადამიანებისთვის ძალიან ეს უზნეობა მისაღები გახდა დღეს. უზნეო ადამიანები, არაწმინდად მაცხოვრებელი ადამიანები. დღეს რომლებიც გამოდიან თევზე ქადაგებენ ეს მოსაწული ხდება ადამიანებისათვის. უზნეო ცხოვრების წესი მისაღები გახადეს ადამიანებს. უზნეო ადამიანებს და უცესო ადამიანებს და უზნეო მაცხოვრებელ ადამიანებს ხალხი დაშუკრავს, მოწონს, პატივისცემს ეგეთ ადამიანებს. ესეთ ადამიანები ლიდერებად უნდა თავქვეყანაში პატივისცემას გამოხატავენ უზნეო ადამიანების რომელსაც ღირებულობა და ფასეულობა არ გააჩნია ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ამას ვაკურდებოდი უყურებდი უსმენდი ყველაფერს ძალიან გულიცნება ძალიან ბევრი ამას ერო უყურებდი ამ ყველაფერს ჩვენ ყველას გვახსენდება ორი წელს უკანდელი ამბავი ალგორის პერიოდი რა დღეში ჩავაგდეს რა დღეში ჩავაგდეს როგორი იყოს ტელევიზიები როგორ გამოდიოდნენ და ხალხს მოუწოდებდნენ და სამწუხაროდ ეპისკოპოსები და სასულიერები ამას მინდა კარგად ხაზი გაუსვათ და ყველა შეგვიძლია შეადაროთ აი სასულიერები და მღვდლები და ეპისკოპოსები რომლებიც აღდგომის წინააღმდეგები იყვნენ რომლებიც აღდგომას ეგონებოდნენ და ესეც ახალი თეოლოგია შემოიტანა ეს ეკლესიაში რომ სახლებში შექმნა თქვენ ეკლესიები და ეკლესიაში მსვლელობა ეს ადამიანები არ გამოდიოდნენ რატო ერთი მიზეზი ქონათ რომ ხალხო სახშევე დაჩეთ, იმიტომ რომ ადამიანებს სენი არ დაგაეთ, ადამიანები არ დაიხოცო. და ესე დროს ქვეყანაში იყო მაქსიმუმი, აქ პერიოდ ჩავიდა 35 ადამიანი იყო დაგაქცე, ყველაზე მაქსიმუმი იყო. იყო 3, 30, 15, 35 იყო ყველაზე მაქსიმუმი აღდგომამდე. და დაგაკული იყო ქვეყანაში 2 თუ 3 ადამიანი, ერთ მაცხოვოს, მათი სულები და მათი შეეწყვეს. მაქსიმუმ წარმოიდგინე. დღეს წარმოიდგინე 4000 ადამიანი ვირუსდება დღეში. 4000 ადამიანი დღეში იღუპება 60 ადამიანი. და ეს ტელევიზიები, რომლებიც ჩვენ მეტირადეთ, ზუსტად მახსოვს გადაცემთ ტელეგრამები მომიწვეს ფეისბუქში და ამბობ რომ მოვნიშნეთ ადგილები, უნდა რომ ვიცოდე რომ ყველაზე 4-5000 ადამიანი ესწრებოდა აღდგომის სახურებას და რომ ვიცოდე რომ მოსულიყო ადამიანები დისტანციები რომ დაგვეცვა. ეს შენობა გამოიხედა თქვენ და ჟურნალისტ ხარ რომ მაინც ვეძადებით მეთქი ვაიდან რომ მოვიდეს ამდენი ხალხი რაღაცა მომდეს რომ 2000 ადამიანი რომ მოვიდეს 2000 ადამიანზე დისტანციებით მაქვს ეს თელი ადგილი შეკრული. ამის გამო თელი ამბავი დაიწყეს. ეს მკვლელიო, ნახე 2000 ადამიანს ეძახისო ყაზაში მოსასვლელად მისთვის ქრისტესთან აღდგომის აღსანიშნად წარმოედგინეთ. ადამიანები წავიდნენ პირდაპირ მე არც ერთი პოლიტიკური სარა ვარ, არასოდეს არც ერთი პარტიის მომხრე არ ვარ, მაგრამ ნახე ის ადამიანები მე უყურებდი ფეისბუქზე ვაკურდებოდი ამ ადამიანს ვიც მე რეკლამს წავდა ვიც ისახდა რომ სახში დარჩი, ყაზაში დავსაგვიდე, ხალხს მიტინგზე მოუწოდებდი.
კეთ წარმოგდა ადამიანები რომლებიც ეკლესიაში არ მოვიდნენ წელი არ მოვიდა პალამი და დაფიქრდა სამაზე პალამი და ამაზე წარმო ადამიანებმა რომლებიც ქრისტე მიატოვეს და პარასკევს ქრისტე მიატოვეს და პარასკევს ზოგი ოცნების ხარდაჭერა ქცევზე დადის ზოგი ნაციონალების ხარდაჭერა ქცევზე დადის არა უშუალოდ ეს ვის აქციაზე დადიხ ვის არ დადიხ ადამიანებმა რომლებიც ქრისტე მიატოვეს და ქრისტეზე უარიტყვეს და ქრისტესთან არ მოვიდნენ პოლიტიკური შეხედულების გამო წარმოგიდგენთ მათი ქრისტე უფრო მიშა ვიდრე ამ ბიძინანე ბისმერივები წარმოგიდგენთ თავიანთი შეხედულების გამო მოსაკეთებელი ტელევიზიები რომლებიც აქ იყო ჟურნალისტი ტელევიზიური ჟურნალისტი ზუსტად მახსოვს ყოველდღიურად დაფათეთ და მეტრიანი მოიტანა და მეტრიანი გადაზომა გახსოვთ ხო თქვენ ეს ყველას გახსოვთ ეს მეტრიანი გადაზომა მარტო სწორად უთორა დაცული დისტანცია რომელსაც მაშინ ისინი ამბობდნენ ეს ჟურნალისტი ამ ჟურნალისტს უყურებდი იმდეს ვიცი ესე გადაგვიზომა და ამბობდა რომ ნახარ ამ ხელა ბედნიერება 100000 კაცამ ვერ შეიძლება დღეს მარ გადაედება ეს ხალხი ესე იგი მიშას დროს არ გადადისები და ქრისტესთან ისინი გადადის თქვენ წარმოგიდგენთ ეს ამას ახლა მე მე და ყველა ნახარ დავინახოთ ეს რა დღეშია ჩვენი თქვა და ჩვენი ერი რომელიც ქრისტეს გამოეწამებოდა ამას ეს ყველას ეხება ეს ეხება საცხოვრებელს ეს ეხება ყველას ყველას ეხება ეს ყველა ადამიანს ეხება ეს გრიგო ხაცლერის წარმოდგენენ ამის ერი ვარ ხაცლერის ერი ვარ ქრისტიანები ვარ წარმოდგენენ და ადამიანები რომ ადამიანებს როგორი აზონება აქვს და როგორი ფიქრები აქვს ადამიანებს როგორი შეხედულებები აქვს ადამიანებს სულ გიჟდები ამას რომ უყურებ ამ ხალხს აი ამ ადამიანების გონებაში ჩამოხედავთ ნეტა როგორ ფიქრობენ რას ფიქრობენ ამათვის არ არსებობს ზნეობა არ არსებობს ეროვნულობა არ არსებობს ქვეყანა არ არსებობს არაერთი პატივი ღირსება ადამიანობა რა ხალხია ეს ადამიანები რა ხალხია დღეს თუ ადამიანს ეგეთი შეხედულება აქვს მე დღესაც უნდა მაშინ არ შეიძლება ადამიანი სახში ჩაიკეროს არ შეიძლება როგორ შეიძლება ადამიანი რამე მნიშვნელოვანი ხდებოდეს ქვეყანაში შენ სახში იყო ჩაკეტილი ხალხი ეწირებოდა ქვეყანას ყდებოდა ადამიანები ერისტოკრატიისთვის ისინი ამას არ უთხრდებოდნენ არ უთხრდებოდნენ საკუთარ ჯანმრთელობას დიახაც შენ თუ თვლი რომ მნიშვნელოვანია შენი კომპენსაციის რომ შენ იქ უნდა იდგე თუნდაც იმით უნდა წახვიდე გამოცხადა დადგე იქ თუნდაც დაგამართო სენ თუნდაც დასნებოდე და ჩვენ გვეუბნებოდნენ ფანატიკოსები ხართ მე გვეუბნებოდი რომ სიკვდილი მირჩენი აღდგომას წირვაზე არ მესვას აი მირჩენია მოყოდე ვიდრე აღდგომას წირვაზე არ იყო ამას ფანატიკოსობას მეტყვი და დღეს ის ჟურნალისტები რომლებიც ხო გავსო ტელევიზიაში რომ ვიდოდი მათთან გადაცემაში რა დღეში მაგდებდნენ ზიარების გამო აღსარების გამო დისტანციების გამო რა დღეში გავდებდნენ ხო ყველას გვახსოვს 10 ტელევიზიაში და ყველა წირვაზე ჩვენთან აკეპლესიაში 10 სულ გვიყურებდნენ აბა პირბადები მესმე და არეკეთე თუ ეკეთე აბა დისტანციები სწორად იყო თუ არა დაცული როგორ გვაკონტროლებდნენ წარმოიდგინე და ეს ხალხი დღეს ამას მე აი რას ვიკრო არ უნდა გამოფხიზდეს ეს ხალხი ერთად და სამ არ უნდა დავფიქრდეთ აი თელი ერი ვის აი ვინ არია ეს ადამიანები ერის მოხალატეები ქვეყნის მოხალატეები რომელსაც ზულტ ერი და ქვეყანა ეკლესია და ზურდა ეზიზღება მე უნდა დავაპირდე თქვენ ხო ხედავთ ამას აი ვის უყარს ერი და ვის არ უყარს ერი ვინ როგორ ლაპარაკობს სულ ეკლესიაზე ტელევიზიაზე ყოველდღე წარმოგიდგენთ ვირა არ ჩავ ვირას არ ჩავდებენ ეკლესიაზე ზურდი არ ყო სულ აი კომუნისტები თანამედროვე კომუნისტები რო არის თანამედროვე კომუნისტების ცხოვრების წესი ცხოვრობენ ეს მოიტანა ამა ეს ადამიანები გააკუმართეს ამ ყველაფრისაგან გააუცხოვეს ადამიანები ამ ყველაფრისაგან ეს თუ ადამიანი ამას არ ჩაქრის თუ არ გაიზარდა თუ არ განვითარდა ერი თუ არ ამაღლდა ერი თუ განაცხადა არ შეიძლება ერმა თუ სწორი აზროვნება ერმა არ ისწავლა ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდები ერი ძალიან ძიმე მდგომარეობაში ქვეყანა ძალიან ძიმე მდგომარეობაში რო არიქნენ ჩვენი ემიგრანტი ქართველები რომლებსაც დღეს დღეს ჩვენი ქვეყანა მეერი მოარდას დღეს საშინო სიღატაკეში იქნებოდა ძველი ქვეყანა ტელიერი უცხოეთი და ქართველები რო არ აგზავნენ ფულს და რო არ ახმარებდნენ აქ ოჯახებს სიღარიბეში და სიღატაკეში იქნებოდა ძველი ქვეყანა ტელიერი იმ უცხოელებს ჩვენ ემიგრანტ ქართველებზე დღეს დღეს ძველი ქვეყანა და ისინი აჩენ ამ ქვეყანას და მე კითხავს რომ რატო ჭირდება ისეთი აჩუც ქვეყანას ну თუ მარაგობს მომიცა წყალი შემოსავალი რატო ვიცით აი რატო ვართ ეგეთი შეკარტოლები გამოდით აბა დიდი თქვენ ადრე 8 საათზე და ნახეთ მოხდები თუ არა საცობში დიდი 8 საათზე აბა ნახეთ მოხდები თუ არა ადიკი ცხრის ნახევარზე გამოდით მოხდები საცობში საცობები იწება 9 საათიდან 10 საათამდე 11-დან იწება საცობები ქვეყანას რომელსაც ესე უჭირს წარმოიდგინე 10 საათზე იგვიძებს ქვეყანა იქ ვერ გდოვათ როგორ იქნება იქ რა დოვდაც იქნება ლაპარაკი
როცა არავინ არ შრომობს, როცა არავინ არ წვალობს, ამისთვის ამ რიგხაზე სამოწვალია. ამისთვის ამ ჩვენ წმინდანებს ამოწვალეთ, რომ ჩვენ ესე ძიმე ქვეყანაში ვიყო, ჩვენ ამ სისხლი არ დაგროლა, იმიტომ ამ ქვეყანაში რამდენსი არ უგრებოდა ისო, დღეს ჩვენ ეკლესიები ველაცა. დღეს ჩვენ ეკლესიის წინამდებები ყოფილი ხავით, რომ სასოფლო არ ფიქრობდეს იმაზე, წარმოედგინეთ აი სულ გულინისკდება ამას, ჩვენ მღვდლეებს ღმერთის არწამთ. მუშაობ ედა ზოგიერთის სამსახურშია მოსული და სამსახურის დონეზე აქვს დაყენებული ეს ყველაფერი. არჯერა, ჩვენ ხო დავინახეთ, რომ არჯეროდათ ქრისტესი, ხალხს ზიარების არჯეროდა. ერთ-ერთი არქიმანდრიტი გამოვიდა ტელევიზიიდა ესმა მსამუდა, რომ ვცხელიაო ჩემი დიაკონისო, ვცხელიაო ჩემ დიაკონს, ბოლოს ბარწმს რო ვაგებინებო, თურმე შეიძლება გადამდები ყოფილიყო, ზიარებაო და დიაკონი დავადებულიყო, შეიძლებაო და მე უნდა მეკეთო ეს დიესი საქმეა, ბარწმიო, წარმოედგინეთ. ადამიანს არ ჯერა რომ მაცხოვრის საყორცია, არ ჯერა რომ კიდე ვერ დაავადდება ადამიანი. არ დაავადდება, მე სულ მეუბნებოდი ყველას, რომ მე გამართებული რომ ვაკვირდი რომ არ შეიძლება აღდგომას ადამიანი წირვაზე არ მოვიდეს, არ შეიძლება ადამიანმა ციტატ პარასკევს მაცხოვარი დატოვოს მარტო და არ მოხვიდე მაცხოვართან. მაცხოვარი შენს გამო ჯვარზე დაეკა. მაცხოვარი შენს გამო ჯვარზე ეცო. ერთადერთი დღეა ციტატ პარასკევს უნდა მიხვიდე, უნდა დაუჩუყო და შენდობა უნდა თხო. ადამიანები ზუსტად იმ დღეს ცეკლი ქვეყანა თელიერი, როცა მოვიდი დიდი ციტატ პარასკევს მაღაზიები, სუპერმარკეტები სავსე იყო ხალხით, რიგები იდგა. ციტატ პარასკევს მე მანქანები იგზალებოდა. მანქანები უნდა აეგზალა და ხალხი გარბოდა რომ საჭმელი შეეგროვებინათ. ამა ეს აი როგორ უნდა დადგეს ესერი ფერზე. თუ ამ ერმა ეს არ შეინანა, თუ ამ ერმა ეს არ შეინანა, თუ შენდობა არ თხოვა ღმერთს ამ ყველაფრის გამო, რომ მე წავედი სუპერმარკეტში ვიყავი და შენთან არ მოვედი ღმერთო. შენთან არ მოვედი, შენ დაპტოვე მარტო, როცა შენ ტაძარში იწექი, ჯვარზე დაპტოვე, როცა შენ გადმოგასვენე ჯვრიდან, მე შენთან არ მოსულა. ამ შენ შენდობა ხალხს არ თხოვია მის წინაშე. არ თხოვია ხალხს შენდობა. მე წარმოიდგინე, როცა აღდგომის შემდეგ აფრელს სენი და ბოლომდე გაფრა თითქმის აღარიყო. ეს ხალხი ვინც ლანძღავდა და ვინც ამბობდა რომ ის ხალხი ვინც ეკლესიაში არა გამოკეთდა ეკლესიაში ჩახოცით იმ ეკლესიაში ვინც ამას ამბობდა მე ბათუმში გაიქცა გასართობად ღამის კლუბები გადაიხსო ხალხი წი ეკლესიები არა ღამის კლუბები გადაიხსო ხალხი ცოდვა სიმბულზე დაემით და იმ დღიდან რომ დაიწყო სერი აღარ გაჩერებულა დღევანდელ დღემდე ამას ვერავინ უხდება რომ დაიწყო იქიდან რომ დაიწყო აღარ ჩერდება სერი აღარ ჩერდება იგუბება ყოველდღე 30 40 60 ადამიანი. ერი ვერ ხდება, ამას უნდა შეინამოს თელნაერმა ეს. უნდა მოუვიდეთ ასე, ეს არ შეიძლება ყველანაირ სწორება. ეს არ შეიძლება რაღაცა გონზე უნდა მოუვიდეს თელიერი. უნდა დააფიქრეთ ამაზე, ვინ ვინა ვართ, რა ვართ, სამიუდი ვართ, როგორ ვართ, ყველანი პასუხისმგებლები ვართ ჩვენ სიტყვაზე, ჩვენ საქციელზე, ჩვენ ქმედებაზე. ყველანი პასუხისმგებლები ვართ. ყველა შეიძლება გოგო საფხოვ დისცინაში. ეს არ შეიძლება დისცინაში მოქცევა. ესეთი დამოკიდებულება არ შეიძლება ღმერთთან. და ღმერთი გიგურებს ამ ყველაფერს, ღმერთი ხედავს ამ ყველაფერს. ღმერთი გიგურებს ყველას, მარტო თქვენს აღწელს კი არ ხედავს ღმერთი. თქვენს გონებას და თქვენს ფიქრებს ხედავს ღმერთი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანმა ეს ბოლომდე დაიაზროს, გაითავისოს ეს, როგორი რწმენა გაქვს თქვენ, დაწოცხალი რწმენა, ჯერა ცოცხალი ღმერთის, შინაგანად რა როგორი დამოკიდებულება გაქვს თქვენ ღმერთის წინაშე. ითხო თუ არა სწორად შეძლოს ღმერთის წინაშე, თქვენი საქციელების გამო. გინდათ გამოსწორება თუ არ გინდათ გამოსწორება, გინდათ რომ ბედნიერები იყო, მაშინ ორინარიეთ, ერთადერთი ბედნიერების წყარო არის სინანული. ვისაც სინანული აქვს ეს ბედნიერი, ვისაც შეუძლია გამოხატოს სინანული, ეთხოვოს პატიება, ეთხოვოს შენდობა. შენდობა კიდე როგორია, ისეთ აი, როცა ადამიანი რამეს აშავა, მარტო შენდობის თქვა კი არ უნდა თქვა. მე თავი უნდა დახარო. უნდა დახარო თავი და დაიდო ესე კეთმალად კარო დადიოდე მე საშინელებები რო გჭადერები თავი უნდა დახარო მოწიწები და მოვიდები თუ დაიარო შენცობების გამო და მოწიწება და მოვიდება უნდა კონდეს ის წინაშე ესე არ შეიძლება და ერთმა შეგაზრებულოს წერე ერთ ქვეყანას რო რაღაცა ეს სწორი აზრულება კონდეს სწორი შეხედულებები კონდეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს ძალიან მნიშვნელოვანი სულ მაინტერესებს ერთი შემოხვედრა მეთქი ამ ჟურნალზე რაც მიფასუხებებ ერთ რაც მიფასუხებებ კონცეფტი გამართეს, წარმოიდგინე, კონცეფტი გამართეს. ამდენი კაცი ყდება დღეში და ჩვენ წინვას გვიგზავნებენ. ქრისტეს მსახურებას გვიგზავნებენ ადამიანები, რომლებიც მოწიწები, რომლებიც წარმოიდგინე, ფეხი წამოვიდა ვერაცა დანიდა, ვაფეში ფეხით მოვიდა და იმ ადამიანს წარმოიდგინე, ეჭქმებოდნენ ეკლესიაში, რატომ ეხედი? ფეხი წამოვიდა, ტრანსპორტი არ იყო. ზოგი აფრიკიდან მოდიოდა, ზოგი რავი
ხალხი საიდანა საიდან დიდი დიღომი და ფეხით მოდიოდნენ. როგორც ძირას დასწრებოდა წარმოგი ადამიანები და ამათი წენას პატუსაც და ამაცნას რანცავდა წარმოიდგინე. აი ველაპრეტოები ამ ყოველაფერს, აი ვერ ვიგი ამას, აი რა ზრუნება ამ ხალხს, თან წარმოიდგინე თვითონ ციგნერები არიან და როგორც ამ ერთ შემთხვევაში სწორი ხარ და მეორე შემთხვევაში არ ხარ სწორი. ერთი და იგივე საქციელს შენ როც შენ როგორც გაწყობს ისე რომ ხედავ ყოველაფერს შენი და გამომდინარე რომ ხედავ ამას და ესე რომ აზრუნებ და ჩვენ ადამიანები ერთი უნდა გამოვიდეს და შევაფასოს ეს ყოველაფერი უნდა დააფასდეს ეს ყოველაფერი ერთი უნდა ერთი გონსე უნდა მოვიდეს უნდა ამაღლდეს ერთის აზროვნება ერთის ფიქრი უნდა ამაღლდეს სწორედ ესე დამოკიდებული უნდა ვესწავლოთ ყველა შენდობაში ხო ამაზე რომ დაგელაპარაკოთ უბრალოდ აი რომ ხურებდი ამ ყოველაფერს ესენი ხო ჩვენი შვილები არიან ყველანი ჩვენი შვილები არიან ის ჟურნალისტებიც ის ტელევიზიის წამყვანებიც ყველანი ჩვენი შვილები არიან როგორ ირჩეოდა ეს საქმეები ჩვენი საქმეები ყოველ დღე ტელევიზიაში ზობა დღეს ადღეში ჩავარდეს ხალხიო ერთად იყო შეგუჟულიო ზობასო სასურვილობდნენ და რა დღეში ჩვენი ტელევიზიები და როგორი კომენტარები იყო ლარწვის გინების ზუსტად იგივე ხალხი მერე იგივე ხალხი მერე სხვა რამე საკუთრო ბედნიერები იყო რომ 60000 კაცი შეიკრიბა იქსენი არ გარწოდება ისინი ხო დაიღუპებიან თუ მარტო ესეთი პრელი ვირუსია ეს კორონავირუსი როგორც თვითონ ამბობდნენ როგორც თქვენ ტელევიზიაში იმ 60000 ადამიანი რამდენი ადამიანი დაიღუპება ხა როგორ გარდაგდნენ ერთმანეთს კორონას მე ის 60000 ადამიანი რამდენ ადამიანს გადადებს კორონას რამდენ ადამიანს რამდენი ადამიანი მოკვდება რამდენი ადამიანი მოკვდება და იმისთვის შეიძლება რომ მოკვდეს ხალხი და ქრისტესთვის ქრისტე არა ქრისტე ვინ არის აი ვინა ქრისტე ქრისტე რა გაუკეთებია რა სიკეთე აქვს ქრისტეს გაკეთებული ქრისტეს გამო როგორ უნდა მოხვიდე ეკლესიაში ქრისტეს გამო როგორ უნდა დაესწრო წილოს ქრისტეს გამო ეს როგორ უნდა გააკეთო ქრისტეს გამო რა გინდა წითელ პარასკევს ეკლესიაში ის ხო ქრისტეა ის ხო მაინც ისოვე არა აბი ისეთი ღმერთი არა უშავს ეგ ღმერთია და დაგუდოს ყველაფერს მაგრამ არა იმისთვის შეიძლება ერთ-ერთი ადამიანი ხო ჩვენი ძალიან ახლობელია წარმოგიდგენთ თავისი საკუთარი ძმისშვილები ეკლესიაში არ გამოუშვეს თვითონ პარასკევს და აღდგომას ეჩხუბებოდა მე ეს ბავშვები მაინც გამოიპარენ და მოვიდნენ აღდგომას წირვაზე და სახლში აღუშვებდა სახლში აღუშვებდა მამიდან თავის ძმისშვილებს სახლში აღუშვებდა ერთი მიზეზის გამო აღუშვა რომ თქვენო სახლში კორონა შემომიტანთ მე წარმოგიდგენე გავიდა დრო და იმას ხო პირველი მიტინგი ჩააწერა ძი მიტინგზე წავიდა თვითონ მე და მიტინგზე დაემართა კორონა. იმ მიტინგზე დაემართა კორონა, თვითონ წარმოიდგინე. ანუ ქრისტესთან და აღდგომის პარასკევს ამაზე ძმისშვილებს აღუშვებდა, თვითონაც ეკლესიაში არ მოდიოდა. მომორწმუნე, ბაზიალებელი ამსაღებელი, წარმოიდგინე. და მიტინგზე წავიდა. ახლა კიდევ რა, ახლა მიტინგზე სულთნებია, სულთნები ესე გადაგებული. ეკლესიაში რომ მოდის, ესე დაზაში კიდევ შემოცხადებს, კი ვერ ეთხება. ესე პრივატად, იქ მიტინგზე წავიდა, ხატებს ვერ ეთხება. ხატების ეშინია. მომორწმუნე ადამიანებს მოწმული ადამიანი წარმოგიდგენთ აი რა დღე როგორი შეკანობა წარმოგიდგენთ როგორი რაღაცა არის ეს ახტები ამ ქვეყანაში რასე როგორი ბანკალოფე ზოგჯერ ბლოკი და გული მისწრება ბანკალოფის ხედა ამ დამოკიდებულებას ხედა გული მისწრე რა ეშველება ამ ქვეყანას მეთქი რა როგორ უნდა უშვებ ამ ადამიანებს აკომალია ლოცობა რამდენი ხანია უკვე პარასკევით ვიხდი ამ პარაკესებს რამდენი ხანია მოსვეთე რამდენი ხანია მოუწოდებ ტელევიზიებს რომ მოდით ამაზე ვისაუბროთ ხალხი ყდება ყოველდღე ნარკომანი და ლოცულით ყდება ყოველ საზაფხულო თამაშები ადამიანები ყოველდღე ვიღაცა დავსიყავს ამოიღეთ ხმა თქვენ ხო ქვეყანა გიყვართ ამ ჟურნალისტებს ცხოვრები თქვენ ხო გიყვართ ქვეყანა რატო არ მიცახი გადაცემაში ამდენთან დაკავშირებით რატო არ იცახი რატო არ იყო ამას ეს გამომძებელი ჟურნალისტები ვისია ეს საზაფხულო თამაშები და ესე ვისი ბიზნესები რატო არ იყო ამას რატო იმიტომ რომ თქვენ ფინანსდებით ამ ყველაფერს თვითონ ფინანსდებია ნახეთ ტელევიზიაში რამდენი რეკლამა წუთი რაღაც და რამდენი რეკლამა შუბანი მამა თერაზე ყავს და ვინ ამოიღებს ვის აინტერესებს ხალხი რაში აინტერესებს ხალხი თავიანთი მიზნებია თვითონ უნდა გააკეთო ყველაფერი რომ გამდგდე ყველა თავრობაც ოპოზიციას ჩემს მაგას უშუალოდ საერთო არ აქვს არ დაქვს უშუალოდ ამას არც ამ თავრობას არც იმ თავრობას და არც არ აქვს ვიც ეს ინტერია და ვიც ამაზე აზრუნავს ქვეყანაზე და ვიც საფუტაშულებს ყავს და შეიძლება კანონის მიღება რომ ეს ოღონდ თამაშები აიგზავნოს ამ კანონს არ იღებ ქვეყნის ინტერი ხა და ეს ინტერი ხა ამას ვაკეთო შეიძლება კვდებია ეს ყველაშვის ეხება პირადად შენშვის ეხება ეს შენშვის ეხება ეს შენშვის ეხება არ იფიქროთ ისო შენიშვილი არ თამაშობს და შენიშვილი ნარკომანი იყო რა შენ არ გეხება შენ გეხება ყველაფერი
Doğru şey şeyde ki bayi isteriz, motanaşı götürebiliriz, pulç miyor da şey çıksın, tavşı çağırmaz, çağırmaz, rabatsız, moklam, şey çıksın, biz tavarı çağırmaz. Ağut zileme çeyh eba, şey çıksın. Ağut zileme çeyh eba, eriz, kuala şey eb eba, deriz. Da kuala onda gamut fizdes, teri yerine gamut fizdes. Men kuala parası kız, üzgü para prisips. Zine parası kız, isa obra, muzari kota, mokvanı, sağutsari katsiya, notu basında kavşir ebit, şemde güle, şemde parası kız. Ailece, akıllı bir çerçeğe tarıyoruz. Tütör o boyu damuk gidebilir bu anda konu. Sadem yok da damuk gidebilir adam et. Şöyle boyu damuk gidebilir. Sadece bin sarı kete, bin sarı çeva, bin sarı tamış olsun. Daruk hapsi seti önce hiç öyle. Şöyle boyu damuk gidebilir bu anda konu. Masa namaz değil sağ olun. Sesiz zaten şu olay kalkmaya sarı çiz. Şöyle dur başı. O zaman temizle bunu hiç alıp para kadar. Daha zaman temizle bir sağ olun. Kamera. Ay o boyu elçe ikuli. Aşk olmaz ya. O da posta o boyu. Ben ormak standart evsem. Tamayı bunu basam. Amar vitsi raz, ay riti çorup ses halkı raz, onu ne bit çorup ses halkı. Metso deba, eseri. Metso deba, çöğün yakal gazlı varım. Ese dreşi büyük de benam, çöğün yakal gazlı bizim. Bu artma ve nam kuala pesam, giri bulu bize asa ulu bizo. Dreşi daha artma ve nam kuala pes. Zari yenz neli ya? Kuala peri, turam ya, bir de tutuyan kuala pes, şem ula nam kuala anlaşında. Mamat maulu biz, loto biz, narkomanliyiz, dedet maulu biz. Ama hasil dayı, kuala pes tutsamıyor, reklamaz. Rats adamız, upauzda klaus. Rats adamız, upauzda klaus. Ocağı biz de hangi biz, saplarla biz, loto biz. Ay gavi, kuala peri, turam eşeğiyle besin bulsayı. O zaman kuala pes eklamam dedi, zaferi biz demiş. Kuala pes, kuala pes sudis. Kuala pes sudis. Rom adamın evi niye açıyor? İmas mereler o, ocağı da hangi, mereler o. Kuala sta o iş soru ve o, mereler o isi açın şu ile. Esi akıtı, imas akıtı, narkot isi kete böyle. Ne problem var? Ne problem? Mamat mı var ya? Dedet mi var ya? Ram iş olur mu? Uzanmaz. Ram iş olur mu? Ağrı da o kadar soduyla ya. Aşırı var. Bir dokar öyle mesela seni tuz bir iki. Eklesi su soduyla bir sinirde su aksar ama sinir var. Su. Eklesi yazıyor da duyun için şimdi para arız. Atiyeba. Eklesi yazıyor ki ise bin itiz patiyeba. Bin itiz eğer patiyeba. O da zekar kadar. Eklesi yazıyor ki zahar iz patiyeba. O da zekar kadar. Eklesi yazıyor ki zahar şimdi var. Şu an kol oldu ya. Rotka var. Şen var. Saksar hep bize. Su şimdi var. Su bir kava adam yerine. Atiyeba soldu. Adam yerine. Tamamen soduyu biz kalma. Eklesi yazıyor kadar. Duyun için şimdi var. Mavrum nakhede oraya şimdi var. Matsko var da nerede doğru yavaza bir bu. Çarzı kalkma. Es oraya yavaza bir oraya katso oluyor bak. İmo oraya ve sen tatkın da Musmani çarço bir hılçı, pehepşi, hılçı. İma satık yılda bir oraya yavaza satı. Mavrum ne oraya yavaza ki? Hmer, sabun kışı, arca okmanı. İmiz ne oraya çarzı yapı. Var arca okmanı, sabun kışı. Erti yavaza ki çayı var mı? Tavuştan et sabun kışı. Me oraya çocuk içi çavuydu, bir oraya yavaza ki. Rabu çavuydu, eti çocuk içi. Erti, erti ma şeyinan, da şey dolmayı tutup, desine şey mağabatiye, ömürtü. Me tebi çoğuyla bağırsa orada bir çoğuyla. Me girsi ara var, tezor. Şen tanrıda da kusamak duruyor. Miyan biz girsi ara var. Da meri mom ikseni o desa çok doğru. Me tebi çoğuyla bağırsa gide başı kavatarı. Me da şey var, imas mı var da. Me da şey tebi çoğuyla damla şahı bir kavatı. Da ara sonra çoğuyla dedi. Ama siz de rukur ile para bir büyüsü. Kan katsı kulit merti ama sik etiz gardı. Ara bir yarı bu tebi ya. Evet maise de ara para. Me oraya yapmadırı da. Me oraya zarar tutundur da şen dolu. İz martalı yıkı. Tavis atı çı İmaz imaz artık tutuğu ya, şimdi bari uçmuş. Maçı var mı? Maçı var zeyde aklına maçı var mı? Misnayla dutkuyor da bir gördü. Gördü ki adam benim uçu var zeyde aklına. Gördü. Vince man darbada, mertman darbada. İmiz karışı, biz de karışı. İz adam benim her darbada bu. İz misi şöyle iyi bu, zarmı etki. Misi şöyle iyi bu. İz gördü. Uçu var zeyde aklına yavaza. Bakalım sen bu taşı her zavukhanı ya. Her zavukhanı ya. Doğru, mertli samaklı yanım sacuğu ya. Samaklı yanım sacuğu ya, mertli. Tu adam yani her şeye inanırız. Ve mohte var, sana susup evol. Şiş sinanımız arası, bize ararız ediyoruz. Şen doba, sinanımız arası, arası. Tu adam yani, artık o şen doba, zogu bu dağı batıyor. Tu artık o şen doba, zogu bu dağı batıyor. Da ya, ver bir de, pek et, tek et şen doba, söyleyip, sert olup da yapamaz. Da verenler de öyle, yapamaz. Meri, tarbı diyene, ta ya, harbi de damlarımda bir sağlık var, demez. Akır, bu şiçin, vela para kebot, tabi, çöremine bile, pek bizim evi okul, tarbı diyene. Daha önce sorabilir miyim? Sen böyle bir tamam mı da tuhaf mısın? Daha sonra tekrar bir stop basıp sizin boyunuz var mı? Şimdi ben bir yetişim var mı? Sen bu şeyi bilir mi? Da meo tamam mı? Meo var mı? Kötü mama mı mı kılıyorsun? Mama mı mı kılıyorsun? Tamam mı diye. Da çemi mama mı mı kılıyorsun? Da dede çem sonra ise etsin de meo oraya da stop etsin de zor şey var çalsın var. Bu meşin de çalsın oraya da dede çem her bir şey var. Ne mi her derken tebi ne çem tutsun diye. Da oraya da stop etsin de çıkar. Sezor şey ver kal diyor diyor. Dediz kardeşim, zarar mı etkili?
მე ვითხო, მე ჩემთან მოვიდე და ჩემ ხტირი ვინმე გაიგო? მამალო მიკლეს ციხეში რომ ვიღაცაა რომ მოკლეს, ესე რომ მოეცნე. ეს კაიცისავ და გასამართლებისავდა. მათ ისმიესო ხო აღარ არის თავრობაში. თუ ხალხი ის პრელები როგორ შეიძლება ის თავრობაში მოვიდე? ეს ხო ყველას გვახსოვს 2000-ში როგორ ამოისუნთა ხალხმა. როგორი რეჟიმი იყო, როგორ კლავდნენ ხალხს ქონებას, როგორ აფარებდნენ დათო უჭმაძურიძე მისი სული აცხობს ღმერთმა. მისი სული მიცოს აოცარი კაცი. აგერ ვაკეში ორ საათზე, შუადღე ორ საათზე მანქანიდან გადმოიყვანეს. ლიბერტი ბანკისი მანქანა დაუწვეს შუა ვაკეში. იმიტომ რომ აფინანსებდა ერთ-ერთ იმას ამ პარტიას, მემარჯვენეებს. მანქანა დაუწვეს ამ პარტიის დაფინანსების გამო. აიყვანეს იმაში რა ქვია საგურამოში ხეში აიყვანეს ცემეს. იარაღი თავზე დააგდეს და გვერდით ხმია ისწორეს. ესეთი რამდენია გაკეთებ ეს პირადად რაც მე წარმოიდგინეთ. ესეთი რამდენი რამე აქვს ამ გაკეთებული და დღესაც როგორ გვემუქრებიან, დღესაც როგორ ლაპარაკობენ და მიყვის ამამდენი აქვს ყველას. წარმოგიდგენიათ ხოლმე სულ ჭუა მეკეტება ზოგჯერ ამას რო ხედავ. ეს ტელევიზიები რომლებიც ესე ლანცხავა ეს ყველაფერი დღეს არამის ლაპარაკობენ. როგორ აი რა ხალხია, რა ჯიშია, რა საიდან მოვიდნენ, აი რა საიდან არიან ეს ადამიანები? ის შეიძლება ბევრს აღგული და სამაზე რომ მივიდა ახლა ამ თემასა უბრალოდ არ მილაპარაკია ხმა რა მოიღე ამას ყველა ვითმე უყურებ ეკლესიის ესე ლანძოს ყოველდღე ესე სულ ესე განადგურებას ამ ყველაფერს და შენ თუ ქრისტიანი ხარ ესეთი ადამიანები როგორ მოწვის? გასულ ერთხელ ბავშვის როლს აგერ ბანაკები გავაკეთე ბუჩქები აგერ არის მიდი შენით შევარდით თუ ბუჩქებში ანუ ახალგაზრდებს სამ სიკვდილს გამოუწოდებდნენ. ესენიც უნიათოები, ეს თავობაც უნიათოები. არც ესენი ამათიც არ ვიცი, აი რა ეშველება ამ ყველაფერს ერთად, ამ ყველაფერს ერთად. ამათი ბრალია რომ ესენი ესე არიან. შეგობას უწოდ ეს პოლიტიკურ თემაზე რომ მიწევს აბარაკი. მაგრამ აი შეიძლება ესე უბრალოდ ესენი ესეთი პრალები მაინც არ არიან. აი გამო ესა განსხვავებით, თორე აი რა გეშველება ამ ხალხს, აი რაღაცა უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში, არ ვიცი. რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა უნდა იმის რომ ამ ქვეყანას ერთხელ და სამუდამოდ ეშველოს. და ყველამ უნდა დავიკაპოთ ხელი, ყველამ შრომა უნდა დაიწყო ქვეყანაში. სვანერ და ქვეყანას არ ეშველება. სვანეს ქვეყანა წინ ვერ წავიდეს. შენდობას ვთქვით, ეს ამ თემაზე რომ ვილაპარაკოთ, უბრალოდ აი ამ ყველაფერს რომ ხედავთ, ამ ყველაფერს უსმენთ. წარმოიდგინეთ ამ ხელა ტკივილი ყველა კონცერტი გამართეს. კონცერტი გამართეს, წარმოიდგინეთ. ამ ბათუმში ამდენი ადამიანი დაიჭრა. მეფა დააფოცოთ, მეფა გადახარდა ის კურთხევა, წყალობა, მადლი და სიკეთე მართვა არ ამბობდა, რომ შეიძლება გამარჯვება.